ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების მორიგი კონცერტი გაიმართა. მსმენელის წინაშე ცნობილი ქართველი მუსიკოს-შემსრულებლები წარდგნენ. საკონცერტო პროგრამაში კი ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები იყო შეტანილი. ძალიან ამაღელვებელი დღეა ჩვენთვის. უზომოდ მიხარია, რომ ლანჩხუთში ვართ. ბევრი გამიგია ვაკოსგან, ვალერიან შევკაშვილისგან, წლებია უკვე ატარებს ამ არაჩვეულებრივ კონკურსს ლანჩხუთში და აი გადავწყვიტეთ, რომ ასეთი თანამშრომლობა გაგვეკეთებინა ჩემს პროექტსა და ამ კონკურსს შორის და დიდი სიხარულით ჩამოვიტანეთ კონცერტების სერია, გახლავთ როგორც დიდი ქართველი კომპოზიტორების შედევრები, ასევე ახალი ქართული ნაწარმოებები. ეს ფესტივალი ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები გახდა რაღაცა ჩემი ცხოვრების ნაწილი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თამარ ლიჩელს, რა ესეთი იდეა განახორციელა, გაგვაერთიანა და ძალიან დიდი მადლობა ვალერიან შევკაშვილს, რომელიც ყოველთვის არაჩვეულებრივ შესაძლებლობას.